გაუმართლებელი და მიუღებელი ქართული ოცნების თავმჯდომარე დმანისის მუნიციპალიტეტში მომხდარს გმობს სოფელ განთიადში დაპირისპირება მართველი პარტიის და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შორის მოხდა არიან დაჭრილები, თუმცა საფრთხე არც ერთი სიცოცხლეს არ ემუქრება. სანდრო გამსახურდია მოგუყვება მეც ამ ინციდენტის შესახებ, ის დეტალებს ადგილზე არ ყოდა. სანდრო, გისმენთ. დავიწყებ დაჭრილების მდგომარეობით. როგორც აღნიშნეთ, მათ სიცოცხლეს ამ დროისთვის საფრთხე არ ემუქრება. ისინი გადაყვანილები არიან თბილისში შესაბამისი გამოკვლევებისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ინციდენტს, დაპირისპირება მოხდა შუა დღისით დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელ განთიადის ტერიტორიაზე და ჩხუბის განსხვავებულ ვერსიებს ყვებიან ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები და ასევე პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლები. როგორც დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელ განთიადში მდებარე ქართული ოცნების საარჩევნო შტაბში აცხადებენ, ისინი იყვნენ ადგილზე, რა დროსაც ჩაუვარეს მათ გვერდით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა, მათ შორის მერობის კანდიდატმაც, და გაისმა მათი მისამართი შეურაცხყოფელი შეძახილები იყო გინებაც, რაზეც მოჰყვა მათი საპასუხო რეაქცია, რაც შეეხება და დაიწყო კიდეც დაპირისპირება და ჩხუბი, რაც შეეხება დაჭრის ფაქტს, ისინი ამბობენ, რომ მათ ცივი იარაღით არავინ შეუნიშნავთ. რაც შეეხება მონაყოლს ნაციონალურ მოძრაობაში, ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი მართავდნენ შეხვედრას მოსახლეობასთან, რა დროსაც მათ თავს დაესხნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, მოხდა დაპირისპირება და დაჭრეს ორი მათი წარმომადგენელი. გუნდთან ერთად მივედით მოსახლეობასთან შესახვედრად, რა დროსაც ქართული ოცნების შტაბიდან, რომელიც მდებარეობს ლოკაციიდან ზუსტად 200-300 მეტრში, რა დროსაც მათ შეურაცხყოფა მიაყენეს, აგინეს, გალანძღეს ჩვენი შტაბის წევრები და შემდეგ ფიზიკურად გაუსწორნენ და დაჭრეს ორი ადამიანი. გაიწეს დინება ხალხი, მაგრამ გოგლებიც ყავდა და გოგლებს უწოდებს ფიქრში დაბრუნდა. და დაიქრნენ მაჟორიტას სიაბინეს. სიაბინე და დააკეს მიდევას. მე ახლა ჩვენში მაგიყავდა, ახლა ჩვენ მაჟორიტას დააკეს, ჩვენ ახალი არაგუჭია. თვითონ აკრალებდნენ დანებს. მომხდარი მიუღებელი არის ქართული ოცნების ლიდერებისთვის. პარტიის თავმჯდომარე და აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე და მამუკა მდინარაძე მოითხოვენ, რომ დამნაშავე პირები იქნენ დაჟილები კანონის სრული სიმკაცრით. თუმცა ამას გარდა ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მათ ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მთელი დღის განმავლობაში, მათ შორის დმანისის მუნიციპალიტეტშიც, ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელთა მხრიდან იგეგმებოდა პროვოკაციები. ისინი მოუწოდებდნენ დღეს და მოუწოდებენ მთელი ამ წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში მათ თანაპარტიულ რეგიონებში, რომ არ აყვნენ მსგავსი ტიპის პროვოკაციებს, თუმცა სამწუხაროდ მათი განცხადებით დღეს ასე მოხდა, რომ დაპირისპირება მოჰყვა აი ამ შეხვედრას, რომელიცაც მართავდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი სოფელ განთიადში. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. არავითარი გამართლება არ აქვს ასეთ მძიმე ქმედებას, რა ჩვენ ვიხილეთ დმანისში. პასუხისმგებლობას ამაზე აიღებენ ის პირები, რომლებიც არიან დამნაშავეები ამ ყველაფერში. ხო, ჩვენ დღესაც აი შეხვედრები როცა ქონდა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც საუბრობთ, არის ის, რომ მაქსიმალურად უნდა გაართხილოს ყველა შტაბმა აქტივისტები იმისათვის, რომ შვიდი და მშვიდობიანი გარემო, რომელიც აქამდე მოვიტანეთ, შევინარჩუნოთ. აქედან იყო ძალიან ძიმე ამოვარდნა, რაც მოხდა დმანისში, და საჭიროა სათანადო კანონის მიხედვით ზომების მიღება, ის არამარტო იმისათვის, რომ პასუხი გაეცეს ამ კონკრეტულ ქმედებას, არამედ იმისთვისაც, რომ პრევენციული ეფექტი ქონდეს ამ ყველაფერს. ილიდან მიდიოდა მცდელობა მაქსიმალურად რამენაირად პროვოკაციაზე წამოეგოთ კონკრეტული ადამიანები და როგორც ჩანს ეს გამოვიდა. თუმცა ამას არანაირი არც ის და არც სხვა გამართლება არ აქვს, რაც მოხდა. დარწმუნებული ვარ ხა ნაცებს და ნაცმოძრაობის ლიდერებს ძალიან უხარიათ ეს ინციდენტი, იმიტომ რომ როგორც იქნა ამ დღეებში კასკადი იყო მცდელობების, რომ ვიღაცა პროვოკაციაზე წამოეგოთ და ამ შემთხვევაში მოახერხეს, ძალიან უხარიათ, მაგრამ გასახარად არ აქვს არავის საქმე, იმიტომ რომ ჯერ ერთი ადამიანები არიან დაზიანებული, ვისი მომხრეებიც არ უნდა იყოს. მეორე ხელის დაფარებას არავინ აპირებს. საგამძიებო მოქმედებების სოფელ განთიადში ამდრომდე მიმდინარეობს, ადგილზე მუშაობენ ექსპერტ-კრიმინალისტები, ფაქტს იძიებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ამ დროისთვის დაკავებული არავინაა.